ბევრს აქვს იმის პრობლემა, რომ ჩინური მენიუ აქვს, ხო? აი ეს ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ 1 საათში და ინგლისური, ქართული, რუსულ მენიუზე ნებისმიერ ავტომობილს გადაიყვანენ. ეს არის მთავარი. და ჩვენ როცა ვიძახით გარანტია, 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 ზუსტად ეს არის გარანტია. უყურე როგორ არის, როცა გარანტია გინდა, შენ უნდა ქონდეს პროფილაქტიკა. ევრო 5-ის ცენტრი თუ გაქვს, ევრო 5-ის პროფილაქტიკა უნდა ქონდეს. ჩვენ ამ წუთას ეს ადგილი გამოვყავით ჩინური ავტომობილებისთვის და ჩინეთში აწყობილმა ავტომობილებმა დაიპყრო ყველგან, სადაც შევიდა ბაზარი, იმიტომ რომ არის უმაღლესი ხარისხის. რაც შეეხება ვის უნდა მოაკითხოთ დათოს. დათო არის მათე მოტორსის რამდენი წლის თანამშრომელი? 2008-ის შემდეგ. 2008-ის შემდეგ აქ არის. ზვიადი, შენ რამდენი წელია? აი 13 წლის თანამშრომელია. უყურე, ამ ორ ადამიანს უნდა მოაკითხოთ, დაუტოვოთ მანქანა და ყველაფერს გაგიკეთებთ. ხვალ დილიდან ჩვენ ტელეფონებს გამოვაცხადებთ. ეს იქნება დათოსი და ზვიადის ტელეფონის ნომერი და ნებისმიერ ავტომობილს გაგიკეთებენ. ეს აქ.